თქვენ ასეთი წარმოუდგენელი დამთხვევის გჯერათ? მე ვამბობ, რომ დამთხვევა შესაძლებელია. მე კი ვამბობ, რომ შეუძლებელია. ეს საიდან არის? სიდნი ლუმეტის ეპოქალური ნამუშევარი. ფილმი მაგალითი იმისა, რომ ჯანსაღი აზრის დაცვას ყოველთვის აქვს აზრი და არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ადამიანია შენს წინააღმდეგ. საინტერესო ვიზუალი და გრაფიკა ტექნიკასთან გამოცდილების შეძენის საქმეა. ყველაზე ძნელი ყოველთვის კინოში ის იყო, რომ მსახიობებს ისე ესაუბრათ ეკრანებზე, რომ ადამიანს სახლსა თუ კინოში ყურადღება არ გაქცეოდა და გეინტერესებინა. და გეტოვებინა შინაარსის წყურვილში, მოლოდინში შემდეგი მსვლელობისა. აი ესეთი თეატრალური სტანდარტითაა შექმნილი ეს გენიალური ფილმი. ფილმი, სადაც შენც მონაწილე ხარ ყოველივესი. შენც მეცამეტე მსაჯული ხარ და შენც გაქცევენ ჭეშმარიტების მხარეს ფილმის მსვლელობისას.